გადარჩე 900 დღე Minecraft Hardcore-ში. დღევანდელ ეპიზოდში დავამთავრებ მასიური პერიმეტრის გაკეთებას. ასევე ავაშენებ მექანიზმს, რომელიც Bedrock-ს ამტვევს. Da gaigeb tu ratom agar chtebian mobebi chem samqaroshi. Am videos gadaqebistvis zalyan bevri vitsvali da tu ar dagezarebat. Gamoizevet artida da like-es video. Kholo tu es video ava 3000 like-se, autsvat gamova shemdegi epizodi. 801 dgia ukve Minecraft-chi da pirveli rasats vizav is aris rom am proekts davamtavreb. Da ubralot shekhedet ak ram khela tsqalia. Da es mtmiad una amovashro. Aseve sanam amovashro am mekanizmebs chavtav. Ro paralelulad imushaon kidets. Da sakmes tsin tsavigdeb. Da is ase qola mekanizmi chartulia. Ახლა კი სადაც ლავასან წყავს ნახავ უნდა ამოვაშრო. თუნდაც აი ეს ადგილი. და ეს ასე ეს ადგილი უკვე დავაშრე. ახლა სანამ ტიენტები აქამდე მოაღწევს ჯობია ეს სპანჯები ავიღო. Da, ეს ადგილი როგორც ყოველთვის შესაკეთებელია. თუ ამ ვიდეოში რაიმე ისეც ისწავლით, რაც აქამდე არ იცოდით, მაშინ ჩემი არხი უნდა გამოიწეროთ. რაიმე ნებისმიერი, თუნდაც რაიმეს აშენება, თუნდაც რაიმეს ცოდნა, რომ ეს ასე შეიძლებოდა. არ აქვს მნიშვნელობა. თუ რაიმე ახალს ისწავლით, ჩემი არხი უნდა გამოიწეროთ. ასე რომ ვიდეოს თავიდან ბოლომდე უყურეთ, რომ არაფერი არ გამოგჩეთ. ეს ადგილი გადარჩა ამოსაშრობი. Როგორც ხედავთ, პირველი ზოლი თითქმის მთლიანად მორჩა. აქ დარჩა პატარა ნაწილი და მეორე ნაწილშიც მარტო ეს და ეს ნაწილი დარჩა. ასევე ამ პროცესში ძალიან ბევრი დაიმონდი და რედსტოუნი მოიგოვებ. ეს ხალიც გავაქროთ და ეს მთლიანი ლავაც დასაშრობია. ახლა კიდე ამ ადგილას უნდა ავაშენო მესამე მექანიზმი, რომელიც ბედროკამდე ჩავა. პირველ რიგში ჯობია დავიძინო, რადგან აქ ძალიან ბევრი მობია და ხელს შემიშლიან. ეს ასე ამ მექანიზმის გაკეთებასაც მოურჩი, ახლა კიდე მოსაბრუნებელი მექანიზმი უნდა გავაკეთო იქით ამ ხარეს. ეს ასე მოტრიალების მექანიზმიც გავაკეთებ. Და ახლა კიდე გავტესტოთ მოქმედებს თუ არა. Და როგორ ჩანს მუშაობს. Და იმედია უკანაც დაბრუნდება. აქ ნახეთ უბრალოდ რამდენი ლავა მაქ ამოსაშრობი. Და აი როგორ ხედავთ უკვე ბედროკამდე ვარ ჩასულები, აი აქ დაიმონდებია. აჰ, რაღაც არასწორად გავაკეთე ისევე. როგორ ყოველთვის რაღაც არასწორად გავაკეთე ისევე და ეს მექანიზმი გაფუჭდა. Გონი კოორდინატები არასწორად ჩავიწერე. კაი, არაუშავს ხელახლა გავაკეთებ ამ ყველაფერს. Და მეორე. ახლა კი წესით ნაღდად უნდა დაბრუნდეს უკან. ო, ასევე ეს ლავა მთლიანად დასაშრობია და ეს ოფსიდიანები უნდა მოუტეხო. Და როგორც ხედავთ უკანაც დაბრუნდა. ახლა წავა ცოტა ხანი გამორთავ ამ მექანიზმს და აი ამ ლავას დავაშრობ. ეს ასე. Და ამ მექანიზმის გამორთვა შემიძლია უკვე, რადგან მიაღწია დანიშნულების ადგილამდე. ამ ადგილს კიდე ასე სკაფოლდინგით დავაშრობ ძალიან მარტივად. Da როგორც იქნა ამოვაშრე მთლიანად ეს ლავა. მთლიანი ეს ტერიტორია ლავით იყო დაფარული. მე კიდე ამოვაშრე. იქით ამ ხარისად დამშადაჟე ლავა ამოსაშრობი. ახლა აი ამ მექანიზმს მოანგრევ და იქ დაბლა გავაკეთებ და წესით მეტი მექანიზმის გაკეთება აღარ დამჭირდება. უბრალოდ ამას შეხედეთ. ეს მთლიანი ადგილი იყო ლავით სავსე. მე კიდე ამოვაშრე. შეხედეთ რა მხელა იყო და ახლა ეს მხარე მაქ ამოსაშრობი. თან ნახევარი ოფსიდიანია. Ახლა ეს მექანიზმიც გამოვთოთ და როგორც ხედავთ, მთლიანი ტერიტორია მოასუფთავე. უბრალოდ აქაურობას შეხედეთ რა მხელაა და ეს ჯერ მხოლოდ დასაწყისია. ახლა დროა რომ ბედროკები მოვტეხოთ. ხო გასწავლით როგორ ინტროა ბედროკი ტიენტისა და ფისტონის საშუალებით, თუმცა მაგ მეთოდით ამას წლები დაჭირდება. ასე რომ მომიწევს გავაკეთო მანქანა, რომელიც ბედროკს თავისით ამტვრევს. და ამ მექანიზმის გასაკეთებლად კიდევ დამჭირდება ძალიან ძალიან ბევრი მატერიალი. სამ მატერიალების შეგროვებას დავიწყებდი, მანამდე ამ ნივთებს ამოვალაგებ ჩალკერ ბოქსებიდან. ნახეთ უბრალოდ რამდენი ოფსიდიანი მოვიპოვე, ასევე რამდენი დაიმონდი მოვიპოვე. Da, აი აქ ჩავაწყოთ ესენი. ასევე რედსტოუნები აქ, ესეც ოფსიდიანები და მოდი ამ სპანჯებს აი აქ ჩავალაგებ. Da, ეს წასე. ახლა კიდე შევუდგეთ მატერიალების შეგროვებას. რისთვისაც დამჭირდება ძალიან ძალიან ბევრი ფისტონი, რაც სამწუხაროდ არ მაქვს. იმდენი ფისტონი მჭირდება, რომ ერთი მთლიანი შალკერ ბოქსის გავსებაც არ ეყოფა. ასევე დამჭირდება 6 სტაკის სლაიმ ბლოკი, რაც ასევე არ მაქვს. ამიტომაც მომიწევს, რომ სლაიმების ფერმაში წავიდებ. თუმცა სამ სლაიმების ფერმაში წავალ, მანამდე სხვა ნივთებს შევაგროვებ. დამჭირდება ასევე შუშა და ასევე 9 ცალი ნოუთ ბლოკი, რისთვისაც დამჭირდება ხე და ესეც ასე. ახლა მჭირდება, რომ კლეი გამოვწვა, რისთვისაც ავიღებ ამ კლეი ბოლებს და გავაკეთებ კლეის. ზუსტად 33 ცალი მჭირდება. როდესაც ამ კლეის გამოწვავთ, მიიღებთ ტერაკოტას და ცისფერი ფერით და ტერაკოტით შეგიძლიათ გააკეთოთ ცისფერი ფერის ტერაკოტა. Da tu amas gamoțoaut miigebt ai am blocks. Nachet ubraod ra lamazi blokia. Asave damchirdeba 1 tsali detektor relsi
და ერთი ცალი კვარცის სლაბი. Ახლა ის გადამჩენია რომ მოვიპოვო 6 სტაკი slime ბლოკი, ასევე 4 სტაკი observer-ი და 3 სტაკი sticky piston-ი. ხოლო 1 მთლიანი shulker box-ი კიდე piston-ებით უნდა გავავსო. პირველ რიგში slime-ების ფერმასთან წავალ, რადგან ძალიან ბევრი slime ბლოკი მჭირდება. Da, როგორც ხედავთ, აქ საერთოდ არ მაქვს. შესაბამისად, ამ ფერმას ჩავრთავ და რამოდენიმე დღე ამ ფერმასთან ვიქნები. Რამოდენიმე დღე გავიდა უკვე და მოდი შევამოწმოთ. ეს ასე slime ბოლები უკვე საკმარისი უნდა იყოს. ეს 6 სტაკი slime ბლოკი და ახლა ძალიან ბევრი cobblestone-ი დამჭირდება, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი არ მაქვს. შესაბამისად, უნდა მოვიპოვო. Და ახლა ეს ორი shulker box-ი უნდა გავავსო სულ cobblestone-ებით. ეს ასე ორივე shulker box-ი და ჩემი ინვენტორი მთლიანად cobblestone-ებით გავავსებ. ასევე ძალიან ბევრი ხე დამჭირდება. Da, ახლა უნდა გავაკეთოთ ძალიან ბევრი piston-ი. Ეს ერთი sticky piston-ი, ეს მეორე, ესეც სამი stack sticky piston-ი. Ასევე კარგია რომ redstone-ები მოვიპოვე, რადგან ძალიან ბევრი დამჭირდება. ახლა ეს 4-ვე stack redstone-ი უნდა დავალაგო და უნდა მოუტეხო. მოდი ვნახოთ 2 stack-ი რამდენ redstone-ს დაგვიგდებს. ჩემი fortune 3 pickaxe-ის საშუალებით. 11 stack-ი და 53. თითქმის 12 stack-ი ავიღეთ. Da, barem ეს 2 stack-იც მოუტეხოთ. Da, ახლა გავაკეთოთ observer-ი. Კიდევ ერთი სტაკი დამჭა, მაგრამ სამწუხაროდ კვარცები აღარა მაქვს, ასე რომ უნდა წავიდე და მოვიპოვო. Სულ რაღაც ერთი სტაკი მჭირდება. Და ეს წასე. მეტი არ არის საჭირო. Და საბოლოო ჯამში ეს არის ყველა ის ნივთი, რაც დამჭირდება ამ მექანიზმის გასაკეთებლად. Და ახლა აქ უნდა გავაკეთო მექანიზმი, რის საშუალებითაც ამ ბედროკებს მოვანგრევ. ამის გაკეთების ლინკი აუცილებლად იქნება ვიდეოს აღწერაში და შეგიძლიათ ნახოთ. Da, să am mecanismul ăsta bar dai ăsta video, să like-eba da arhis gamoțera. Ეს ასე ეს მხარე როგორც იქნა დავასრულე, იმაზე უფრო დიდი ხანი დამჭირდა ვიდრე მეველოდი. Da, ახლა მეორე მხარესაც მომიწევს რომ მსგავსი რაღაც გავაკეთო, ოღონდ უფრო მარტივი. Სამ მექანიზმის მეორე ნაწილის გაკეთებას დავიწყებდი, მაამდე უნდა გავაკეთო mob switch-ი, რადგან არ მინდა რომ creeper-მა ან რომელიმე სხვა mob-მა ეს მექანიზმი გამიფუჭოს. Და mob switch-ის საშუალებით კიდე ჩემ სამყაროში არც ერთი mob-ი აღარ გაჩნდება. Mob switch-ის გასაკეთებლად რამოდენიმე ხერხი არსებობს. მის გაკეთება შეგიძლიათ როგორც wizard-ების დახმარებით, ასევე shulker-ებით და zombie villager-ებით. Მე რა თქმა უნდა zombie villager-ებს ავირჩევ, რადგან ძალიან ბევრი villager-ი მყავს და უფრო გამიმარტივდება ამ ფერმის გაკეთება. თუმცა სამ ამ ფერმის გაკეთებას დავიწყებდით, მანამდე ერთი რაღაც მინდა გაჩვენოთ. ალბათ გახსოვთ, როდესაც ეს ფერმა გავაკეთე, რის საშუალებითაც ულიმიტოდ მაძლევდა string-ებს. Და ახლა Minecraft-ის ბაგის საშუალებით იგივე რაღაც უნდა გავაკეთო rails-ებზე. მოდი ამ pumpkin-ებს ცოტა ხნით ავიღებ. Observer-ი უნდა დადოთ აი ასე, შემდეგ გვერდიდან უნდა მივუდოთ ორი ცალი slime ბლოკი, შემდეგ ერთი ბლოკი უნდა ჩათხაროთ და გვერდზე აი აქ ორი ბლოკი უნდა დადოთ. Და აქ ზევით ასე უნდა დადოთ observer-ი. აქ კიდე sticky piston-ი, ხოლო უკან კიდე berket-ი და ჩართოთ. შემდეგ აქ დადოთ ნებისმიერი rails-ი და თუ ამას გამორთავთ, ნახეთ. ასე შეგიძლიათ ულიმიტოდ გქონდეთ rails-ები და თუ ამას ჩამოწევთ უბრალოდ გამოირთვება. ასე გავაკეთებ ახლა ყველა rails-ზე. ეს ასე ყველა rails-ისთვის გავაკეთებ. ულიმიტოდ ამაქ ახლა rails-ები და აღარასდროს აღარ მომწევს მათი დაკრაფტვა. ახლა ცოტა ხნით გამოვთავ და storage სისტემას გავაკეთებ ამათთვის. ნახეთ უბრალოდ რამდენი rails-ი მაქვს სულ რაღაც 5 წამში. და ეს ასე საბოლოო ჯამში ესე გამოიყურება. ამ ყველაფერს ცოტა მოგვიანებით შევალამაზებ. ახლა კიდე დრო ამ mob switch-ი გავაკეთო. და საბოლოო ჯამში ეს არის ყველა ის ნივთი, რაც დამჭირდება mob switch-ის გასაკეთებლად. ამიტომ რომ ძალიან შორს იყოს, ასე რომ აი ამ ადგილას გავაკეთებ. პირველ რიგში უნდა გააკეთოთ 9-7-ზე პლატფორმა, შემდეგ შუშით აი ასე უნდა შემოღობოთ, შემდეგ კიდე თავზე უნდა გადახუროთ. ხოლო ერთ მხარეს კიდევ ასე დატოვეთ. აქ ასე დროპერი უნდა დადოთ, თავზე კიდე ასე ორი ცალი ჰოპერი. აქტებთ ასე აქტივატორ რელს, აქ კიდე ლავას ასხავთ. აქ ცოტა ხანი წყლის მარაგს გავაკეთებ, ამას ასე ღობავთ და აქტებთ ჭიშკარს და აღებთ. და აქ წყალს ასხავთ, რომ ვილიჯერი აი აქ ჩავარდეს. შემდეგ კიდე უბრალოდ გადახურავთ. შემდეგ რელსები უნდა დაალაგოთ აი ასე და აქ ბერკეტი დადოთ და ჩართოთ. ასევე აქტებთ ღილაკს და აქ შეგიძლიათ დადოთ ნებისმიერი workstation-ი, მე meeting tables გამოვიყენებ. ამ ღილაკს რო დააწევით, ეს უნდა აქტიურდებოდეს. აქ ასეთ რაღაცას აკეთებთ. აქ უნდა დადოთ redstone-ი და შემდეგ repeater-ები აი ასე. ამ repeater-ებს სამჯერ დააწკაპეთ. აი ასე. და თუ ამ ღილაკს დააწევით, წესით აი ასე უნდა მუშაობდეს. ასევე ამ redstone-ის გვერდზე უნდა დადოთ dropper-ი და თავზე დაადოთ chest-ი. და ამ dropper-ის გვერდზე უნდა მოათავსოთ redstone comparator-ი და აი აქ ორი ცალი redstone torch-ი. ამ ყველაფრის ლინკი ვიდეოს აღწერაში იქნება და შეგიძლიათ ნახოთ. ასევე ამას ასე redstone-ით აერთებ, აქ კიდე repeater-ს დებთ და ეს ასეთად უნდა გადაიქცეს. და ახლა მჭირდება 75 villager-ი, რომ ზომბებადო აქციო. ამიტომაც მომიწევს რომ ეს აქ გავაკეთო და ასევე ჩემი სახლიდან წამოვიყვან რამოდენიმე villager-ს. ახლა ეს ადგილი უნდა შემოვღობო. ახლა staphylo-ებს დავთესავ და ეს ადგილი ცოტა უნდა გავანათო, რომ მობები არ გაჩნდნენ. ეს ასე, ახლა ის გადამჩენია რომ ვილიჯერები მოვიყვანო. მისთვისაც დამჭირდება ძალიან ბევრი რელსი, რომელიც მაქვს, როგორც ხედავთ. და ახლა კიდე ამ რელსების საშუალებით გავიყვან გზას. ეს ასე,
ხოლო თუ ეხლა ამღილაკს დავაწვევით ვილჯერი გაიგზავნება. მოდი ორი ვილჯერი გავგზავნოთ ჯერ. გონჯობია დავიძინო რადგან მობები ხელს მიშლიან. აი ერთი ვილჯერი უკვე აქ არის. ეს შეგვიძლია ამოვიყვანოთ და ესეც მეორე ვილჯერი. Moi ცოტა საჭმელი დაუყაროთ და პატარა ვილჯერს გააჩენენ. Აქ გავაკეთე ასეთი სტრუქტურა. იქიდან გამოშვებული ვილჯერები მოვლენ აქ და ჩავარდებიან აი ამ ადგილას. და ახლა აქ უნდა მოვიყვანოთ ძალიან ბევრი ვილჯერი. გავუშვათ 1, ასევე მეორე, ასევე მესამე, მეოთხეც, მეხუთეც, მოჯერჯერობით 5 იყოს. და ვნახოთ როგორ მუშაობს. თუ ყველაფერი სწორად გავაკეთე წესით 5ვე ვილჯერი აი ამ ადგილას უნდა აღმოჩნდეს. ცალცალკე თუ გავუშვებ, ყველაფერი კარგად მიდის. 5ვე ვილჯერი ამ ადგილზეა. კიდევ რამოდენიმე ვილჯერს გავუშვებ. ახლა კი მარტივად დაგიხსნით თუ როგორ მუშაობს ეს ფერმა. დროპერში უნდა მოათავსოთ სტაკი და 7 ცალი ნებისმიერი ნივთი. და თუ ჩვენ დავაწვევით ამ ღილაკს, ერთ-ერთ ვილჯერს წამოიყვანს და მოვა აქ. შემდეგ როდესაც ვილჯერი მიიღებს სამსახურს, ჩვენ უნდა დაუტრეიდოთ ნებისმიერი ნივთი, თუმცა ემერალდების წამოღება დამავიწყდა. ასევე დაგჭირდება 1 ცალი name tag-ი და გამოიწერთ არხი თუ არ დაგეზარებათ. ავიღოთ ემერალდები. ახლა აი ეს ზომბი უნდა ჩავაგდო აი აქ. ეს ასე. ახლა ის აქ იქნება 60-მდე გამოკეტილი. და სულ ეს იყო ფერმა. ახლა როდესაც ვილჯერს დაუტრეიდებთ, დავაწვევით ისევე ამ ღილაკს. და ის დაბლა ჩავარდება. ხოლო შემდეგი ვილჯერი კიდე ჩემთან მოვა. აი ასე. ხოლო ეს ვილჯერი კიდე ზომბი გახდება. ეს ასე დაუტრეიდოთ და გაუშვათ. დაუტრეიდოთ და გაუშვათ. და ეს ვილჯერები ზომბები ხდებიან და ასე მანამ უნდა ოქნას ამ 75 ცალი არ იქნება შეგნით. დაახლოებით 40-მდე ვილჯერია აქ და მეტი ვილჯერი აღარ მყავს. აქ 4 არიან, მაგრამ ჯერ პატარები არიან. ამ ადგილასაც ზუსტად იგივე ფუნქცია გავაკეთე. როდესაც ღილაკს დააწვევი, ეს ვილჯერი წამოვა, გაივლის ამ გზას და მოვა აქ. ამ წამს გაიზარდა, what? ხლა ვილჯერს გამოვიყენებ. დავაწყაპოთ ამას. წამოიყვანს ეს ვილჯერს 2. აა, გაბრაზებული რადგან შემთხვევით დავარტყი მგონი ამ ვილჯერს. აი იყოს 2. ყიდულობთ და ვაწვევით. ვილჯერს იმიტომ უტრეიდებთ, რომ როდესაც ვილჯერს დაუტრეიდებთ, ეს ვილჯერები აღარ გაქრებიან არასდროს. ახლა კიდე უნდა ველოდო მანამ სამ ეს ვილჯერები არ გაიზდებიან. გენიოსი ვარ, ამას ჩემს მეტი ვინ მოიფიქრებდა. აქედან წავიყვან ვილჯერებს. ნახეთ უბრალოდ რამდენი ვილჯერები არიან. და ახლა კიდე ამ ყველა ვილჯერს წავიყვან. ჯერ შენ, შემდეგ შენ. ეხლა შენ. ცოტა ხნით ამას წავიყვან, ამას დავტოვებ. ყველაფერი რიგზია წესით. ეს ერთი ვილჯერი მიდის. ეს მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე. ექვსი ვილჯერი ყავს. ეს ასე. ავიღოთ ესენი და ახლა დანარჩენი ვილჯერებიც წამოვიყვანოთ. ამასობაში ეს ვილჯერიც გაიზარდა. გავრთოთ ეს. ესეც ასე, ყველა ვილჯერი გავგზავნე. ახლა კიდე გავაგზავნოთ. სულ რაღაც 33 ვილჯერი გამაკლია. ნახეთ უბრალოდ რამდენი ზომბი ვილჯერია აქ და სადაც არ უნდა წავიდე ღამია და ზომბები არ ჩდებიან. თუ რა თქმა უნდა ამ ტერიტორიას ძალიან მოუშორდები, მაშინ გაჩდებიან. მაგრამ ეს რომ გამოასწოროთ, ამისათვის ჩანკლადერია საჭირო. რომელსაც აი ამ ადგილას გავაკეთებ. პირველ რიგში ავაშენოთ პორტალი, ეს ასე. ახლა დამჭირდება დისპენსერი, აქ დავდოთ თორჩი, აქ ბერკეტი, აქ დისპენსერს ქვევიდან ჰოპერი მიუდგათ. ახლა ჩავრთოთ ეს პორტალი, ორი ცალი ეს დამჭირდება და აქ ასე ცეცხლი დავანთოთ. აქ ჩავდოთ რამოდენიმე ვაგონი და როგორც ხედავთ მუშაობს ჩანკლადერი. და всё, სულ ეს იყო ფერმა. ახლა სადაც არ უნდა წავიდე, არსად არ გაჩდებიან მობები. მოდი გავტესტოთ. როგორც ხედავთ, ძალიან შორს წამოვედი, ღამია და საერთოდ არ ჩდებიან მობები. ახლა კიდე შემიძლია დავასრულო ის მექანიზმი. ხო ასევე ეს მობ სუიჩი ნეზერში არ მუშაობს. ეს ასე, ახლა კიდე შეუდგეთ მექანიზმის მეორე ნაწილის მშენებლობას. დონი რაღაც დაემართა მობ სუიჩს, რადგან მობები ჩდებიან და არ ვიცი რატო. ასე რომ უნდა წავიდე და გავარტვიო. გამახსენდა რატომაც ჩდებიან მობები, იმიტომ რომ ჩანკლადერი წესით აღარ უნდა მუშაოდეს, რადგან თამაში გავთიშე და ხელახლა ჩავრთე და ჩანკლადერი წესით არ ჩაიტვირთებოდა. მაგიტომაც ჩდებიან მობები. ასე რომ თუ თამაშს გამორთავთ, ხელახლა უნდა მიხვიდეთ ჩანკლადერთან, რომ ეს ადგილი ჩაიტვირთოს. აი როგორც ხედავთ, ახლა მუშაობს. და თუ ახლა უკან დაბრუნდები წესით მობები აღარ გაჩდებიან. და აი როგორც ხედავთ, მობები აღარ ჩდებიან. და ეს ასე მეორე ნაწილის აშენებასაც მოურჩი. ახლა ის გადამჩენია მთელ სიგრძეზე ეს ფისტონები დავალაგო. და ახლა ამ ფისტონებს თავზე ასე სლაბები უნდა დავაფარო. და ესეც ასე. და აქედან დაახლოებით ამ ადგილამდე მთლიანად ესე ფისტონები უნდა დავალაგო და ზევით სლაბები. ამიტომაც მჭირდება ძალიან ბევრი ფისტონი. ახლა მე თუ აი ამას დავაწვევი, მექანიზმი ჩაირთვება და იმედია იმუშავებს. და მგონი მუშაობს. იმედია უკანაც დაბრუნდება. შეხედეთ ამ ტერიტორიაზე რა ბედროკიც იყო ყველა გატეხა. აი ნახეთ ბედროკს ტეხავს და ასევე ფისტონებს ყრის. უნდა შევეცადო რომ ეს ფისტონები ავიღო. რა შეიძლება მეორე. ნახეთ ამ ტერიტორიაზე მთლიანად ყველა ბედროკი მოტეხა და ახლა წეს თუ კა უნდა დაბრუნდეს.
და აი როგორ ჩანს ბრუნდება და სამ უკან დაბრუნდება უნდა გამორთო ეს მექანიზმი და შეხედეთ ერთი ბლოკი წინ წაიწია მე ერთადერთი რაც მეველება ის არის ოფისტონები დავალაგო და მგონი ფისტონები გამithავდა და ასე მანამ უნდა გავაგრძელო სანამ ყველა ბედროქს არ მოუტეხავ გონჯობი არ უფისტონი ცოტა კიდე გავაკეთო. ავიღოთ ხებიც, ერთი სტაკი რკინა და ერთი სტაკი რედსტოუნი. ეს ერთი სტაკი ფისტონი. ახლა ცოტა ოდენ ქვებს მოვიკოვებ. ეს ასე მგონი საკმარისია. წეხან ვიყავი ბალუს შესამოწმებლად და აქ აღარ დამხვდა. არ ვიცი საწავიდა ან რა დაემართა. ნახეთ აქ უბრალოდ რამდენი თაფლია. ახლა ეს თაფლი ვაქციოთ ანი ბლოკებად და ესენი თავის ადგილას დავაბრუნოთ. ახლა უნდა წავიდე რეიდ ფარმში, რადგან მაინტერესებს არის თუ არა იქ რედსტოუნი. დიდი ხანია ამ ადგილას არ ყოფილვარ. და როგორც ჩანს რედსტოუნები აქ ბევრი არ გვაქვს, თუმცა ძალიან ბევრი ტოტემი გვაქვს. და მოდი ამ შალკერ ბოქს ხელახლა გავავსებ ტოტემებით. რადგან როგორც ხედავთ, რამოდენიმეჯერ გამიტყდა ტოტემი. აი, ახლაც თუნდაც. ამ წამს გავავსე არა და ისე აქ რა რედსტოუნებით ამაგასაც წავიღებ. ასევე მინდა გაჩვენოთ ჩემი რკინის ფერმა. უბრალოდ ამას შეხედეთ. ყველა ჩესტი გავსილია რკინით. ახლა კიდე გავაგრძელოთ ამ ბედროკების მომტრევა. მატერიალები ავიღე და გავაგრძელო ამ ფისტონების დადება. ჯერ ცენტრამდეც კი არა ვარ მისული. და სამ მე ფისტონებს დავაგებ, თქვენ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება და არხის გამოწერა. ახლა ასე სლაბებს დავადებ თავზე. ამას ამ ეპიზოდში ვერ მოურჩები, უბრალოდ გამორიცხულია. ნახეთ უბრალოდ რამდენი ბედროკი მოუტეხე. მგონი მექანიზმი მთლიანად აურიე. შემთხვევით ჩართვა გამორთვის ღილაკს ორჯერ დავაწკაპე და მიანი მექანიზმი აერია. ამის ნახევარი ნაწილი იქით ხარესაა წაღებული. თუმცა კარგი ის არის რომ მექანიზმი მაინც მუშაობს. თანაც მშვენიურად. და სიმართლე გითხრათ მიკვირს კიდე თუ როგორ მუშაობს. ახლა გამორთოთ და როგორც ხედავთ ბედროკს მაინც ამტრევს და უკანაც ჩოვლებრივ ბრუნდება. უკვე თითქმის პირველი ზოლის ბედროკის ნახევარი მოამტრიე. ისე ეს აქამდე როგორ არ გამახსენდა არ ვიცი. ახლა გავაკეთებ კობლსტოუნების ფერმას. და ეს არის ყველა ის ნივთი რაც დამჭირდება ამ ფერმის გასაკეთებლად. ასევე დამჭირდება ძალიან ბევრი ლავა. და მგონი ჯობს თუ ნეზერიდან ავიღებ. ყველა ბაქეთი ახლა ლავით უნდა გავავსო. ინვენტორი გამევსო ასე რომ შალკერ ბოქსში ჩავალაგებ. და ეს ასე. და კობლსტოუნის ფერმას ხის ფერმის გვერდზე გავაკეთებ. აი ამ ადგილას. პირველ რიგში ეს ადგილი უნდა მოასუფთაო და მგონი აჯობებს თუ ამ ადგილს ამოვავსებ. პირველ რიგში ასეთ რაღაცას აკეთებთ. შემდეგ ასედებთ სლაბებს. მობ სუიჩი ერთადერთი ამ მონსტრებს არ აკროპს. შემდეგ წყალი უნდა დაასხათ აქ და ასევე ამ ადგილას. ასევე აქ და აქ და მეორე მხარესაც. აი ასე. ასევე აქ უნდა დადოთ trap door-ი. გონჯობს რომ დავიძინოთ, თორე ეს მობები ძალიან ნერვებს მშლიან. ახლა აქ გავაკეთებ storage სისტემას. აქ ასე chest-ებს დავდებ, უკინდან კიდე ასე ჰოპერებს შეუერთებ. აქ ახლა ასე შუშებს დავდებ და აქ ასე წყალს დავასხავ. შემდეგ კიდევ აი ასე ალაგებ ფოთლებს. ახლა ამიწას ვანგრევ და 4 ბლოკის სიმაღლის უნდა იყოს. შემდეგ კი თითოეულ ფოთლში უნდა ჩაასხათ აი ასე წყალი. და ეს წასე, ყველა მათგანში წყალი ჩავასხი. ახლა დამჭირდება ლავა, რო აი ამ კუთხეებში დავდო. ხოლო ლავა მის გარშემო ქვებს გააჩენს. ასევე აქაც დავდოთ ლავა და ასე უნდა გააკეთოთ ყველა მხარეს. აქ თურმე ფოთლების დადგმა დამავიწყდა. უი ასევე ცენტრში ესენი არაა საჭირო. საბოლოო ჯამში ასე უნდა გამოიყურებოდეს. ჩესტების მოპირდაპირე მხარეს დებთ ასე ორ ცალ ბლოკს, შემდეგ კი ოფსიდიანს. და ოფსიდიანის გარშემო კიდევ ასედებთ ფოთლებს. შემდეგ კი წყლით უნდა ავსოთ. აი ასე. აქ დებთ ასე ორ ცალ ბლოკს, აქ კიდე სლაპს. აქ უნდა დადოთ ასე აბზერვერი და მის წინ კიდევ მეორე აბზერვერი. ხოლო ამ აბზერვერის წინ კიდე ნოუტ ბლოკი. აქ კიდევ ასე ბლოკი. ამ ბლოკის გვერდზე კიდევ აბზერვერი უნდა დადოთ აი ასე. აქ ასე წყალი უნდა ჩაასხათ, შემდეგ trap door-ი დადოთ და ისევ წყალი ჩაასხათ. ამ ყველაფრის ლინკი ვიდეოს აღწერაში იქნება და შეგიძლიათ ნახოთ. აქაც ასე სლაბები, აქ ასე redstone-ები უნდა დავდო, აქაც trap door-ი უნდა დავდო და ამ trap door-ის გვერდზე აბზერვერი. ახლა ასე უნდა დავალაგო სლაბები და ამ piston-ის თავზე უნდა დავდო სილა. ახლა ასე 4 ცალი repeater-ი და გვერდებზე ასე ბლოკები უნდა მივუდო. ასევე აქ ვდებთ observers და გვერდზე კიდე TNT-ს. და სულ ეს იყო. აქ დავდებთ ახლა ბერკეტს და აქ კიდე ღილაკს. და მგონი რაღაც არასწორად გავაკეთე. და აქ სულ დამავიწყდა ასე trap door-ი. წესით ფერმა უკვე მზადაა. და როგორც ხედავთ, მშვენიურად მუშაობს. თუ ამ ფერმის გამორთვა მოგინდებათ, უბრალოდ აი ეს ბერკეტი უნდა გადასიოთ. ხოლო ჩართვისას ეს ბერკეტი უკან უნდა გადმოწიოთ და ამ ღილაკს დააწვეთ. და ისევ ჩაირთვება. ჯერჯერობით ჩართულს დავტოვებ. უბრალოდ ამას შეხედეთ. დაახლოებით 10 წუთია გასული და თითქმის ყველა ჩესტი დაუსილია. ამისთვის უფრო დიდი storage სისტემა დამჭირდება. ცოტა ხნით გამოვრთავ და ოდნავ გავზრდი ამ storage სისტემას. ქვების მოპოვება უკვე აღარასდროს დამჭირდება.
ასევე ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხელოთ 20000 გამომწერისთვის. უკვე ძალიან ვახლოვდებით მე 900 დღეს და თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოების ყველა აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არქი და დალაიქეთ ეს ვიდეო. და ის ამ ეპიზოდში მეც ვერაფერს ვერ მოასწრებ. ამ ადგილს დიდი იმედი მაქვს რომ შემდეგ ეპიზოდში დავამთავრებ. ხოლო თუ ეს ვიდეო ავა 3000 ლაიქზე აუცილებლად გამოვა შემდეგი ეპიზოდი. და ისიც დღე 900. ახლა კიდე გამიხილოთ თუ რა გავაკეთე ამ 100 დღის განმავლობაში. პირველი რაც გავაკეთე ეს იყო რომ დავამთავრე ამ პერიმეტრის გაკეთება. ასევე ავა შენი ასეთი მანქანა რომელიც Bedrock samtreus. Da უკვე ძალიან ბევრი Bedrock-იც მოამტრიე. Და დიდი იმედი მაქვს რომ ამ ყველაფერს შემდეგ ეპიზოდში დავამთავრებ. ასევე Minecraft-ის ბაგის საშუალებით გაჩვენეთ თუ როგორ უნდა გქონოდათ unlimited rails-ები. ასევე zombie villager-ებისგან შევქმენი mob switch-ი, რის საშუალებითაც ჩემს სამყაროში mob-ები აღარ ჩდებიან. ბოლოს კი ასეთი cobblestone-ის ფერმა გავაკეთე, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს. და მზეც თითქმის ჩავიდა. და აი ეს იყო. თუ როგორ გადავრჩი მე 900 დღე Minecraft hardcore-ში.